Քաղաքաշինության մუნიციպալიტეტის მაჭახლის ხეობის მოსახლეობა 9 სოფლისთვის მაღამთიანი დასახლების სტატუსის მინიჭებას სითხოვს მოთხოვნით. დღეს ადგილობრივები შეიკრიბნენ და აქცია გამართეს. მათი თქმით, სოფლების სიმაღლის მიხედვით დაყოფა არასწორია, რადგან მაჭახლის ხეობაში აღნიშნულ სოფლებში მიგრაციული პროცესები დგას მწვავე და ამავდროულად არის მცირე მიწიანობა და არ არსებობს სამუშაო ადგილები. ისინი 1 აპრილამდე ითხოვენ 9 სოფელი მაღამთიანი დასახლების სტატუსის ქვეშ მოექცეს. ჩემი კოლეგა ლანა ძაძამია იმყოფება აქციაზე და დეტალებს მისგან მთავარ გამოშვებაში გავიგებთ. აქვე გეტყვით, რომ აჭარაში მაღამთიანი დასახლების სტატუსი ქედის, შუახევისა და ხულოს ყველა სოფელს, ქობულეთის ორ და ხელვაჩაურის ერთ სოფელს მიენიჭა.